ფუნჯალაში გადაცებულ 16 წლის არასრულწლოვან გოგოს პოლიცია ამ დრომდე ეძებს. სკოლის მოსწავლე რამდენიმე პირმა საკუთარი საცხოვრებელი სახლიდან გაიტაცა. შემთხვევა 9 დეკემბერს მოხდა. გავრცელებული ინფორმაციით გოგო რამდენიმე თვის წინ დანიშნეს, თუმცა არასრულწლოვანს ოჯახის შექმნა არ უნდოდა. შაბათის საღამოდან არავინ იცის სად არის მოზარდი, რომელიც სავარაუდოდ კაშა მურადოვმა ცოლად შერთვის მიზნით გაიტაცა. გავრცელებული ინფორმაციით კაცი ოჯახთან ერთად ვლადიკავკაზში ცხოვრობს, თუმცა როგორც ჩვენ ცნობილია, კაცს საზღვარი არ დაუტოვებია. Arts Gogona შესახებ არ არსებობს ამ ეტაპზე რაიმე ინფორმაცია. Გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე, ჩვენთვის ცნობილი არ არის ამოღებულია თუ არა კამერები. არ ვიცით სად არის 6 ადამიანი, რომლებმაც არასრულწლოვანი გოგონა სახლიდან გაიტაცეს. 16 წლის პულდუს ბასაევის ოჯახი დახმარებას ითხოვს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 153 მოხლით დაიწყო, რაც თავისუფლების უკანონო აღკვეთას გულისხმობს.